لجورجيا. The Fight Hop Podcast. This was his big mistake. Fight Pod Georgia. Taki brundit fight hopper ebo. Nostal Georgita Romeo 5077 Quarashelia. Ucho tshelia zveritsakhia da shelia mikes megruli guaria da ara ushas ra vapatiot ra. Romi rogora khar. Kargat, chemi maisuri romelis sheupote khuchas ukan khuchas sabaria tselia 77 numeri chamovida da kai khasiadze var. Da mzad var morigi epizodistvis ra. 118-ე კითხვა პასუხები იქნება. ყველას დიდი მადლობა. 1-10 კითხვა მაინც გვექნება და გამოგვივა კარგი ეპიზოდი, ჩემი აზრით ძალიან კაი კითხვები იყო. მოდი getatze.g-ს უღრმესი მადლობა მოკითხვა ჩვენი დიზაინერებისთვის, ჩვენი Fight Hop-ის ლოგოსთვის და მოკითხვა კიდე ყველა ქართველს, ყველა Fight Hoppers. და ახლა შეგვიძლია რომ შევიდეთ ჩვენ კითხვა პასუხებზე. რომი, აბა პირველი კითხვა დაიწყე შენ. პირველი კითხვა არის მგონი გურამზე, ხო? არა, მოდი, ეგ შეცდომა აღარ დაუშვათ. იცი რა ვკნათ? მიხაილ ჯიოშვილი სუ გეკითხება როგორ ახართო რა და ამ კაცს უთხრათ რა ერთი ორი სიტყვით როგორ ვართ? სხვათა შორის. როგორ ვართ? Да. ემიგრაციაში. არა, ძალიან კარგად, ძალიან კარგად. ჩვენ არანაირი სამხრივი ძმაკაცები არა ვართ, შეიძლება სამხრივი ისე გამოდის, რომ რახან მეც ბევრ პოდკასტს უსმენ და ესე მგონია ხოლმე, რომ მე იმ ადამიანს უკვე ვიცნობ, იმიტომ რომ ყოველ კვირა რო უსმენ ადამიანს, ესე გონია, რომ რაღაცნაირად იცნობ რა. ჩვენ ერთ დღეს ასვიდანთ, ისე ჩემო მიხეილ, მე და გიორგი ჩამოვალ თბილისში, იქ სტუდიო გვაქვს. გვაქვს იქ სტუდიო თბილისში. და გავაკეთებთ დასწრებით ჩაწერას. ვისაც უნდა ჩვენი მაყურებლიდან მოვარა დაესწრება და აი ესე ჩავწერთ ერთხელ რა. პირველი კითხვა გურამ ქუთათელაძეზე ქართველენდ ქართველენდისგან გურამ ქუთათელაძეზე მე რაც ვიცი ბოლოს რო არის მოლაპარაკებული ბრძოლაზე. ოღონდ ჯერ კონტრაქტი არ არის კონტრაქტზე ხელი არ არის მოწერილი, მაგრამ არის მოლაპარაკება და ზაფხულში უნდა კონდეს ბრძოლა. შენ თუ გაქვს რამე სხვა ინფორმაცია ან გურამზე თქვი რამე და მე ზუსტად აგიზასტურებ. ესე იგი, ინფორმაცია მე მეგონა რომ გურამს დანიშნული ქონდა რატომღაც ბრძოლაა. კი. ოღონდ გონი ჯერ UFC-ს არ აქვს გამოცხადებული ეს ბრძოლა რა. ხო, გაანონსებული, ხო. და წესით უნდა იყოს UFC. კი, კი, ვიტყვი ყველაფერს. UFC 289 10 ივნის ვანკუვერში, ანუ კანადაში. გურამი versus John McDessy. ნო, McDessy სხვათაშორის ვეტერანია და როგორც იქნა მოსაგები მართლა ჭუბი მისცეს გურამს, იმიტომ რომ აქამდე აი ძალიან აქამდე როგორ იყო, აი გამროც მოუგო, იმასთან წააგო, ორივე ძალიან ისეთი ახლო-ახლო გადაწყვეტილებები იყო, იქითაც და აქეთაც შეიძლება და წასულიყო გადაწყვეტილება და რა ვიცი ხა ადამიანს ძალიან რთული მოწინააღმდეგეები ყავდა პირველი ორი ძალიან ძალიან და ჩემეთვის ორივეს გაართვა თავი წარმატებით მეორე ბრძოლაც ამაზე მიეცათ ჩემი აზრით იქ სიმულაციასაც ჰქონდა ადგილი. კაი რომ მაგდესი მისცეს, იმიტომ რომ მაგდესის მე მგონი უფრო ადვილად მოუგებს ახლა. ცოტა სულ სამოითქოს, ცოტა თავდაჯერებულობასაც მოემატება.
და იქნება რაღაცა მომენტუმი შექმნას უკვე თავის კარიერაში, რა რაღაცები უკვე მოგებები მიაწყოს, იმიტომ რომ კაცი 3 წელია UFC-შია უკვე და სამ ჩხუბიც არ აქვს ჩატარებული ჯერ UFC-ში 3 წლის განმავლობაში და მეტი. ხოდა ძალიან ჩვენ ძალიან ველოდებით გურამისგან მოგებას და იმედია ნოკაუტით მოიგებს, ან თავი ზოგადად მოიგოს, ოღონდ არ აქვს მნიშვნელობა მაგას ამ ეტაპზე. და იმედია მერე ჩვენთანაც მოვა რა, ან მაგარი იქნება გურამთან გასაუბრება, იმდენად წესიერი და რაღაცნაირი პატიოსანი ადამიანი შლაბერ სტილობას ტოვებს და ეგეც და მთელი თავისი ოჯახით, რომ ასე მგონია რომ მაგარ სიამოვნებას მივიღებ ყველა მაგ ადამიანთან გასაუბრებით ამ კონკრეტულ გადაცემაში, ასე რომ ნახოთ რა. გურამთან დაკავშირებით ჩემი აზრი ყველამ ვიცით რა, გურამი არის ყველაზე ჩამოყალიბებული პროდუქტი დღესდღეობით ქართული მებრძოლებიდან, მე არაჯერ დამფიქსირებია რა. მე ვიზახარ ყველაზე მაგარია, ყველაზე ნიჭიერია, ყველაზე ჩამოყალიბებული პროდუქტია, ამას ვიზახარ, სწორი გაგება ჭირდება. და შეიძლება ყველაზე ნიჭიერიც იყოს. უბრალოდ შე არა გამორიცხულ. მე უსურვებ, რომ არანაირი ტრავმა არ ქონდეს და ჯანმრთელად ფიზიკურად შევიდეს. ეგ არის მთავარი, რაც ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანია, თქო. მნიშვნელოვანი არის რა. ყველა მებრძოლისთვის, მაგრამ ვიცით, ახლა გურამს ბევრი ტრავმები ჰქონდა და ოპერაციაც და აი ეგ არის მთავარი ჩემთვის და მერე კიდა მიეცი მართლა გამროტი ან იზმაგულოვი ან მაგდესი მნიშვნელობა არ აქვს რა. აი გადავიდეთ შემდეგ კითხვაზე, რომ ეს მესამე კითხვა არის ტარიქსისგან, უმრავლესი მადლობა, არის რამოდენიმე ნაწილი აქვს ამ კითხვას. მოდი ჯერ პირველი ნაწილით დავიწყოთ. დაუშვათ მოუგო სტელინგმა, სახუდო სან არ მოუგო. შენი აზრით ავა თუ არა 155-ში featherweight-ში სტელინგი რომ მიეცეს მერაბს საშუალება ტიტულზე გასვლის? მოდი ამით და ასევე დავიწყოთ. და ასევე მეორე ნაწილი აქვს მაგ კითხვას, რომ კი, ვინ კი, კი. მოერეოდაო პრაიმშიო რა, ბარემ თქვა ეგეც გავაჟღეროთ და მე უპასუხოთ. GSP თუ ხაბიბიო რა, პრაიმ ხაბიბი თუ პრაიმ GSP-ო. მე შემიძლია მაგ კითხვას მე სიამოვნებით გავცემ დაწვრილებით პასუხს, რატო და როგორ, ვინ და როგორ და რატო, არგუმენტირებულად გავცემ, მაგრამ ჯერ სტერლინგზე ვისაუბროთ, ხო? კი. შენი აზრით გეო ავა სტერლინგი მაღლა? ჩემი აზრით სტერლინგი ავა, მაგრამ სეხუთოს მერე შეიძლება და გონია რომ ალბათ არავა და შონომალისთან აიღებს ბრძოლას. კიდე ერთ ბრძოლას. ბიჭო მე ალჯოს ვიცნობ. ეხლა როგორც ადრეც მითქვა, ეხლა ქუჩაში რომ დამინახოს შეიძლება ხელი არ ამიჭიროს და გამომარჯოს არ მსხას, მაგრამ დარბაზში რომ ხედავს, როცა მინახავს მიცინო და ყოველთვის გამარჯობას, მაგრამ იცის რომ ქართველი ვარ, იცის რომ ბიჭებთან ერთად, ოც ბიჭებთან ქართველებთან ერთად ვიყავი და ვიცნობ, არ არის ცუდი ტიპი რა, კაი ტიპია, ვიცნობ და ასე შემდეგ და პირფერობაც არ მიყვარს და წარმატებები რამდენჯერაც ხედავ, წარმატებებს უშურებ ძოლის წინ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა ჯერ ის რა თქმა უნდა გასაგებია, რომ ჯერ სეხუდო ყავს დასამარცხებელი და სეხუდოს დამარცხება არ ვიცი რატო, ასე რატო მოშვებით სეხუდო თითქოს უკვე დამარცხებული ყავდეს. მთლიანობაში გადავხედოთ ჯიუჯიცუს თუ არ ჩავთვლით, ხო? ყველა ასპექტში სეხუდო ტექნიკურად ჯობია ალჯემეინს. მაგრამ ალჯემეინმა თუ მოახერხა თავის გეიმ პლანის ინსცენირება, მაშინ აქვს შანსი გამარჯვების, ხო? უბრალოდ იმას ვიზახი, რომ აი სტრაიკინგი უფრო სუფთა აქვს სეხუდოს, დარტყმის უკეთესია, ნოკაუტები აქვს ალჯემეინისგან განსხვავებით UFC-ში. ჭიდაობაზე ხო არა საერთოდ ლაპარაკი, ოლიმპიური ჩემპიონია სეხუდო. თან MMA-სთან თავის ჭიდაობის შერწყმაც შეხულოს არ გაჭირვებია და ძალიან მაგრა შეუწყო MMA-ის ჭიდაობაც თავის სტილს. ერთადერთი ჯუჯიცუ აქვს სტერლინგს მუსიკოსგანაც ვიცი და მე თვითონაც ვხედავ და ნანახი მაქვს და თან მაგარი რაღაცები მაქვს ნანახი ალბოსგან ჯუჯიცუსაც შეეხება რა ყველაფერს დარბაზში. სიმართლეს იძახი, ყველაფერს სიმართლეს იძახი რომი, მაგრამ არ დაგავიწყდეს რომ ალჯემეინ სტერლინგი არის
სხვა წონის და სახუდვარი სხვა წონის და სარ ბევრად უფრო დაგავიტყვით, დიდი. სეხუდომ 135-ში ძალიან მაგარი მებრძოლები დაამარცხა, რომლებსაც ერთ-ერთი რომელსაც ალჯიმეინი დამარცხებული იყო სხვადასხვა. თუ მასე ორჯერ ორი ორი, ორჯერ ორი 4-10 და ქულით მაშინ ვიარო თამაში. კიდე ერთიც ვიუბათოთ და 3 წელი გამოტოვებული ამ თამაშისგან ეგ რაღაც. არის კი, არა, მე არ ვიძახი, მე აი ზუსტად მაგიტო რომ ამდენი ხანია პანდემიის მერე არ უბძოლია აა ჰენრის, მაგის გამო ცოტა სკეპტიკურად ვარ ნახოთ, იმიტომ რომ რინგრასტი ნამდვილია და არსებობს რა, და მიჯერეთ ჩემ თავზეც გამომიწდია და აა სადაც დამინახავს ტელევიზორში ბევრჯერ რა, რინგრასტი ეტყობა ადამიანს ყოველთვის რა, ჩემ შემთხვევაში 3 წელზე უფრო მეტი იყო, მაგრამ მაინც არსებობს და რთულია რა. აა რაც შეეხება ასვლას, ბიჭო, მაინც მგონია რომ ალძო სანამ არ დაკარგავს კამარას ან საწამსვლელი არა, თუ წააგებს ვიღაცასთან, აი მაგ შემთხვევაში ავა რა. და მე არ ვიცი, ესე მგონია მე, იმიტომ რომ რთული ახლა კამარის დათმობა, როდესაც კამარი გმატებს ძალიან დიდ ფინანსურ დივიდენდებს, ანუ ძალიან სხვა აბსოლუტურად თანხაზია ლაპარაკი რა. ხო და რთულია ახლა რამდენი ფული დათმო და ახვიდე სხვა წონით კატეგორიაში რა. შენ გავიწყდება რომ ალჯო ეხა უკვე იმდენად უჭირს მაგას წონის დაკლება 135-ში, ხო? ქამრის ხათრით იკლებს ეგ უკვე რა. იმიტომ რომ უჭირს მაგას დაკლება ძალიან წონის. ძალიან ბევრს იკლებს რა. ხო და ჩემი აზრით ქამარი თუ აღარ ექნება, მერე უკვე აღარ დაიკლებს 135-ში და უკვე გადავა 155-ში, თუ საერთოდ გააგრძელა ბრძოლა, იმიტომ რომ ისე ვიცი რომ ალჯო სხვა რაღაცებით შეუძლია უკვე თავისი პლატფორმა აქვს, თავისი არხი აქვს YouTube-ის, სატელევიზიო შანსები აქვს, რაღაცეები აქვს, მაგრამ სხვა კარიერული წინსვლის საშუალება და ამიტომ შეიძლება არ გააგრძელოს ბრძოლა ბოლო-ბოლო, როცა იქნება რომ დაკარგავს კამარს და ამიტომ ამ გონია რომ აი ამ შემთხვევაში ავა მაგლა თუ კი ჩემი დაკარგავს აზრით, კამარს რა. რომი თუ წააგო ალჯომ, მაშინ შონომალი არ იქნება მისი შემდეგი ოპონენტი და შონომალი პირდაპირ გავა ქამარზე დიდი ალბათობით და მერე თვითონ ალჯოზე იქნება გადასაწყვეტი, ანუ რომელი ოპონენტი იქნება მისთვის ყველაზე მომგებიანი რა, ხო გესმის? ო მე მეორე წაწილი კითხვის მინდა ამას რომ გავუსვათ. ნო GSP GSP და ჰაბიბზე იყო კითხვა, ვინ მოერეოდაო, ანუ ვინ გამარჯვებდაო, ორივე ფორმის პიქსელს შეხვდესო რა. ეხლა ნახე რა ხდება. დავივიწყოთ ჩვენი დამოკიდებულება ჰაბიბის მიმართ. დავივიწყოთ ყველაფერი და მოდი მაქსიმალურად ობიექტურად შევხედოთ ამ საკითხს. ეს იქნება ძალიან მაგარი ბრძოლა რა თქმა უნდა პირველ რიგში, ამ დავიწყოთ, იმიტომ რომ ორი ძალიან ძლიერი ჩემპიონი. იმით დავიწყოთ, რომ პირველ ეგრევე ვიწყოთ GSP მოერეოდა ჩემი აზრით. და რატო ახლა? უყურე. ხაბის სტილისტურად თავისთვის რთული მოწინააღმდეგე არ შეხვედრია UFC-ში. და ანუ მოჭიდავე, კარგი მოჭიდავე არ შეხვედრია არასდროს. არიყო ახლა არც ერთი, არც მაგრეგორი იყო კაი მოჭიდავე, არც პორიე იყო კაი მოჭიდავე, არც გეიჯი იყო კაი მოჭიდავე, არც ერთადერთი მოჭიდავე ვინც შეხვდა ძლიერი, აი ფიზიკურად ის მოჭიდავეც არ იყო ის ძალიან მაგარი, უფრო ფიზიკურად იყო ძლიერი, იყო ტიბაუ და ისე ჩაიარა ბრძოლამ, რომ ერთი ტეკდაუნიც ვერ გააკეთა იმ ბრძოლაში ხაბმა და ნუ და ბევრის თვალში და რო ლაივში რო უყურებდი, მახსოვს ლოგანი იძახდა სანამ გამოაცხადებდნენ იმას გადაწყვეტილებას, რომ უკვე ყველა, ანუ ისე მიდიოდა, ისე უყურებდით, ისე საბეჭდილო დაგვრჩა ყველას, რომ წააგო რა და აღარ იყო დაუმარცხებელი და ლოგანი ამბობდა, რომ არაუშავსო ეს დაბრუნდებაო, ახალგაზრდა ბიჭიაო, ძალიან გულიანი ბიჭი ჩანსო, ესაო ესა და უცებ გააფ და გამოაცხადეს, რომ ხაბმა მოიგოვა, იგე? და თვითონაც გაუკვირდა, ტირილი დაიწყო კი, რაღაცა ეს ხალხი. მახსოვს ეგ. ეგ ალბათ ხო და რა, ქულები წააგო ალბათ ეგ ბრძოლა ხო რა. ანუ სტილისტურად ეხა შევხედოთ ჯორჯ სენტპიერის კარიერას. ჯორჯ სენტპიერი მოვიდა შოტოკანიდან, შოტოკან კარატედან მგონი, თუ რომელიღაც კარატედან მოვიდა MMA-ში. და ჯორჯ სენტპიერი იმდენად
როგორ გითხრა, დედიკეიტედ როგორ იქნება ქართულად რა. ანუ ტიპმა იმდენი ქნა, იმდენი ვარჯიში, იმდენი შრომა, იმდენად ეს გაიზარდა, რომ ისეთი ოლ ამერიკან ჩემპიონები და ოლ ამერიკან ანუ ამერიკის ჩემპიონები და ძალიან ძლიერი მოჭიდავე, როგორც არის ჯოს კასჩეკი, ჯონი ჰენდრიქსი, მარტო ჯოშ კასჩეკი რა აღარ ორჯერ ებრძოლა და ორივეჯერ აი აწამა მეფში გადაიყვანა სულ რა ქვია რამდენჯერ გადაიყვანა პარტერში. GSP თვითონ მოჭიდავე არც კი იყო ბექგრაუნდით და რო გამოვიდა როცა მოვიდა UFC-მდე, ანუ ძლიერ ძალიან ძლიერ მაღალი დონის მოჭიდავეებს ეჭიდავებოდა და ჯობნიდა ჭიდაობაში, ხდები? ანუ GSP ისო დანიშნულ როგორც კი დაინიშნებოდა ხავერთან ბრძოლა, GSP იყო კომპიუტერი იყო, ეგრევე ისე გეგმავდა ბრძოლას და ისეთ გზებს მიმართავდა ბრძოლაში, რომ პოულობდა გამარჯვების გზას და ჩემი აზრით ხავერთანაც იგივე სცენარი იქნებოდა. თან იმას თუ თავთვლით კიდე, რომ GSP-ს ზომითაც ალბათ, ნუ ზომით არის ხავი ძალიან დიდია, ძალიან ბევრს იკავებს GSP-ს. ო მაგას რა გააჩნია ეხლა, რომ მოწონაში ებრძოლებოდა ხო? თქვა ეთუეიჩი ხო არ რო ებრძოლებოდა? ხო, GSP ხავის 155-ში შანსი არ რა არის, თქმა რომ უნდა. GSP ჯერთი ჯანჭკვიანია და მეორე GSP არ არის ის ტიპი, რომ აი გაგეკიდოს, ვიღაცას გაეკიდოს და აი რაღაცა ოღონ მეჩხუბე და მე და არა, ეგ ტიპი არ იყო რა. GSP იყო პირველი ერთ-ერთი ადამიანი UFC-ს მებრძოლებიდან, რომ ის თქვა დენა ვაიტს პირდაპირუცხარა, რომ მე ნამცეცებზე არ ვიჩხუბებ წესიერთნა გადამიხადო. GSP იყო პირველი ადამიანი, ინოვატორი იყო ბევრ რაღაცებში, პირველი ადამიანი იყო, ვინც შავ კოსტუმით მოდიოდა ხოლმე პრეს კონფერენციებზე, რომ აი პროფესიონალად წამოესახა თავისი თავი, სანამ მაგრეგორი დაიწყებდა მაგებს. პირველი იყო, ვინც ვარჯიშებს მიუდგა მეცნიერული იმით მიუდგა, მიდგომით, ცალკე გიმნასტიკას აკეთებდა, ცალკე დიეტოლოგი დაიქირავა, ცალკე ისა, ცალკე ნუტრიციონისტი, ცალკე ყველაფერს ძალიან აი პროფესიონალად უდგებოდა. პირველი იყო, პირველი ამ ყველაფერში, გაიგე? პირველი იყო, ვინც ამბობდა, რომ ყველა სხვა სპორტის ათლეტები აი ესე ცხოვრობენ, აი ესე დიეტა, ესეთი ყველაფერი გამოწერილი, ყველაფერი განრიგი, ყველაფერი თავის დროზე და GSP-მ დაიწყო ესეთი რაღაცები MMA-ში და UFC-ში რა. და ვიცნობ რა ამ ადამიანის კარიერას თავიდან ბოლომდე მე ძალიან კარგად. და იქიდან გამომდინარე თან კიდე რომ MMA-ში, კონკრეტულად MMA-ში და კონკრეტულად UFC-ში GSP-ს გაცილებით უფრო ძლიერი მოწინააღმდეგე ვიყავს დამარცხებული, უფრო მეტი გამოცდილება აქვს, უფრო მეტი ბრძოლები აქვს, ტიტულების დაცვები სამჯერ მეტი აქვს, მე მგონი ხაბიბზე. და სატიტულო ბრძოლებით ზოგადად და ორი მარცხი აქვს სულ კარიერაში და ისიც UFC-ში და ორივეზე შური აქვს ნაძიები და უკან მოიგო ის ბრძოლები ორივე შემთხვევაში, თან ორივე ფინიშით. ამ ყველაფრიდან გამომდინარე, ისე თქვით, მე ვამბობ GSP-ს. ნუ ზოგადად ჩემთვის GSP პირველი მეორე აი თამაშობს ყოველთვის ჯონ ჯონსთან მაგისი კარიერა რა, აი ვერ გადამწყვეტია ჯონ ჯონსია ყველაზე დროის საუკეთესო მებრძოლი თუ GSP რა. მოდი ერთ კითხვაზე გადავიდეთ, კაი კაი გადასვლა იქნება რა. და მე შეგვიძლია რომ პატარა შესვენება მოვაწყოთ რა. ანუ ეს კითხვა არის მიშა ტატუნაშვილისგან, არის ესეთი კითხვა შენი აზრით, ვინ არის MMA-ის ტოპ 3? ანუ ყველა დროის ტოპ 3 მებრძოლი ვინ არის MMA-ის? და ეხა შეეხეთ ჯონ ჯოუნსაც და GSP-საც და ქართველი ამომავალი ტოპ 3 ვარსკვლავი ვინ არის? და მოდი რა, ბევრი რო არ ვულაპარაკოთ, მე ამაზე ვიფიქრე და აი ბევრი რო არი ფიქრო, აი მე რომ მკითხო ვინ არის, ეგრევე მომდის თავში ჯონ ჯოუნსი, GSP და ანდერსონ სილვა. ო სადღაც დაახლოებით 12-13 წლის წინ MMA community შევჯერდით, მახსოვს? აი ამ სამეულზე რა, მაშინ იყო ის პერიოდი, ეს 2010 წელი, 2011 წელი დაახლოებით. ესეთი აურა შეიქმნა, ჯონ ჯონსი რო გახდა ჩემპიონი რა, ზუსტად მაგ დროს და ერთ-ერთი რო დაიცვა ქამარი, უკვე ის პერიოდი იყო, რა დომინირებდნენ ჯონ ჯონს თავის კლასში, ზონაში, GSP თავის ზონაში და ანდერსონ სულა თავის ზონაში დომინირებდნენ, ვერან კაცშვილი ვერ უგებდა რა. და ზუსტად ეგ იყო ის ხანა, როცა ყველა თითქოს ერთ
ერთხმად შევჯერდით, რომ ეს სამი იყვნენ საუკეთესოები ყველა დროის რა და ამის მერეც კიდე დიდი ხანი გააგრძელეს მოგებები და ხო, ეგ მომდის მეც ეგრევე, პირველი სამეული ზუსტად ეგ მომდის ხოლმე რა. აი, მაშინ ეგრევე გადავიდეთ. შემდეგი კითხვა არის ქართული ამომავალი ვარსკვლავი MMA-ში. ეგეც ტოპ 3 სამი? ვინ უნდა იყვნენ, ხო? შენი აზრით ვინ არიან? ამომავალ ვარსკვლავს გააჩნია რას ვიძახით ახლა UFC-ს და Bellator-ის ბიჭები თუ ამომავალ ვარსკვლავებად ითვლებიან საქართველოს დონეზე ეგენი ვარსკვლავები არიან უკვე და სოფლიო დონეზე ამომავალ ვარსკვლავები არიან კი ბატონო თუ მაგას გულისხმობთ მაშინ ბიჭო, ჩემთვის სოხელია მე პირველი ეს ყოველთვის კითხვები იქნება რა. ყველაფერი გადავთარგმნე ინგლისურად რა, იმიტომ რომ ზოგი ქართულად იყო დაწერილი. ხო და ჯორჯის ხომ უნდა შემოსულიყო და ისე გადავთარგმნე რა და გონი ეს რა კითხვა არის, ეხა რო არ ჩავთვალოთ, ეხა დღესდღეობით ვინც არის უკვე რა ყველაზე მაღალ პლატფორმაზე რა, ანუ მაგალითად ამ მომავალი, აი ვინ მოდის ეხა შემდეგი ტოპ 3 ვინც არ არის რა UFC-ში. გონი ეგ ალბათ ორიები რა. მათე სანიკიძე. მათე სანიკიძე ალბათ. კი, რა თქმა უნდა და გოგოლა, ამირან გოგოლაძე. ო ამირანს ახლა ძალიან საინტერესოა როგორი გამოსვლა ექნება ტრამვის შემდეგ რა ნახოთ. საინტერესო იქნება მაგის ნახვა როგორი ბეჭი მხარი ეს ისეთი რაღაცებია ცოტა რთულად რჩება. იმედია კარგად მოიშუშავ ტრავმა და იმედია აღარ შეაწუხებს ნახოთ რა. უშო და ძალიან ბევრი ტალანტი არის მართლა, ეხლა მარტო სამი რო ამოიჩიო ცოტა ესეთი რთული არის და ისიც არ და გავიწყდეს რომ როცა თოფურიას ძმაყავს და ვარჯიშობს და უფრო აქტიურია, ანუ ეხლა შეიძლება ცოტა ადრე იყოს, იმიტომ რომ არ გამოდის ეხლა რაღაც ისეთ ცნობილ ორგანიზაციებში, მაგრამ როგორ უნდა შეგეპაროს ეჭვი ეხლა მაგ ადამიანზე, ხო? ალექსანდრეზე საუბრობ, რა თქმა უნდა თოფურია კიდე გუშინ მოიგეს ჩვენებმა GFC-ში რუსლან ბოლქვაძემ მოულოცა ბოლქვაძეს, გოჩა შაინიძემ კიდე მოიპოვა გამარჯვება და ბიჭო არ მინდა რა, იმიტომ რომ ბევრი არიან და რავი, ალბათ ეხა ბოლოს მართლა თუ სამი უნდა თქვა, აი მართლა ვიტყოდი მათესანიკიძეს, ამირან გოგოლაძეს და კიდე თუ უნდა თქვა ერთი, ზურიკო ჯოჯუას მაშინ რა. მაგრამ ეს ხო იცი, არავინ არ იცის ეხა გააჩნია მართლა ყველაფერი როგორ წავა და იმდენი მართლა იმდენი არის, რომ რთული სათქმელია რა. ვუთანგ ჩვენი ძმა, ჩვენი მეგობარი ვუთანგ ზირო გეკითხება რას ფიქრობთ ელოევი და მიჩელის ბრძოლაზეო რა. რა თქმა უნდა გულშემატკივრობ ბრაის მიჩელს, მაგრამ არ ამგონია რომ კარგი შანსები ქონდეს რა. პარემ დავიწყებ და უცებ ვიტყვი რომ ასეთ ველოდები უფრო ევლოევის დომინაციას, მაგრამ მე ვფიქრობ რომ მიჩელს შეუძლია ატკინოს მდგომში, რომ რაღაცა გაუტაროს. მე მინახია ასეთ არ გულშემატკივრობ. ოკეი, ანუ მე მაინც უფრო მიჩელისკენ მიწევს გული, მაგრამ არ ამგონია რომ უფრო გაუჭირდება ამ ბრძოლის მოგება, მაგრამ თუ ატკინა ფეხზე ეგ არის მისი შანსი, იმიტომ რომ არ ამგონია ჭიდაობით რამე უქნას, მაგრამ გონია რომ უფრო გომში რაღაც შეიძლება დაიჭიროს რა და ისე უპირატესობა რა თქმა უნდა ევლოევისთვის, ევლოევისკენ და კიდე ესეთი კითხვა დასვა რომ ვუთანგ კლანსმენმა რომ ანუ ეს ბრძოლა არის ახლო ისა short notice, ანუ ეს short notice ბრძოლა გამოვიდა ევლოევისთვის და დიდი მნიშვნელობა იქნება თუ არაო და რავი, აბა რას ფიქრობ თქვი იმაში? მე ვფიქრობ, რომ მოსარმა უნდა მოიგოს ეს ბრძოლა. ერთადერთი შანსი მიჩელს აქვს. კომში არანაირი შანსი არ აქვს. ერთადერთი შანსი აქვს საბმიშენით. მაგრამ მიჩელი იმდენად ესა მეულოები იმდენად ძლიერია ფიზიკურად, იმდენად კარგი კარდიო აქვს.
ვერ ხედავ აბსოლუტურად მანდაც მიჩელის ტრიუმფს რა, არანაირად რაღაცა მაშინ რაღაც პრობლემი თუ გამოვიდა, აი რაღაცა შეცდომა დაუშვა საშინელი, ან რაღაც ტრამვით გამოვიდა, ან რაღაც ეგეთი, თორე ვერსად ვერ ხედავ მიჩელის შანს რა, როგორც ესეთი შორტნოსის ნოტიზა შეეხება. თქვა უნდა არ არის კარგი, ზოგი არის, რა ზოგს უყვარს მაგალითად და კარგად გამოსდის შორტნოსის ფაითების აღება შორტნოტისებზე, იმიტომ რომ აი ფსიქოლოგიურად რაღაცა, აი როგორ არის ზოგი, როგორ არის ზოგი გამოდის, აი მაინც შორტნოტისზე ავიღებ და უკვე თავში აქვს რომ აი ანუ არ არის ნოტიში. ვალდებული სასწაულები გააკეთოს და აი და ფსიქოლოგიურად ეს იმდენად ათავისუფლებს ზოგიერთ მოგზაურს, რომ აი მთელი კემპი ამ ქონდა მოსამზადებლად და ესა დაძაბულობა ეხსნება ამის გამო რა ზოგს, და უფრო მაგრა ბრძოლობენ. ზოგი პირიქითაა, ზოგი მერე რინგზე კომპლექსდება, რომ აუ შორტ ნოტის დავიღე, რატომ მოვედი, რა მინდა ახლა აქ არ უნდა ვიყო, და უფრო ერხება რა და გააჩნია. ბრაის მიჩელი იმდენად ლოკო მოკოა, რომ მგონი პირიქითა, აბში არ ენად არაფერს ვერ ყელთავიანი მოვია. არის, ხო? ხო ხო რა, ბიჭო, და ორივეს აქ უკვე მომზადებული ერთმანეთისთვის, ეგენი ადრე უნდა შეხვედრონ ერთმანეთს რა, ხო გახსოვს? და კი, ეგეც არის, ხო. გააჩნია რა ჩემი აზრით, ეხა ორივე მომზადებული არის, მაგრამ ოპერაციის მერე მოდის, რა ქვია, ევლოევი მოდის ეხა ოპერაციის მერე და დიდი პაუზა გამოუვიდა რა, გესმის. და ბრაის მიჩელმა, რაც ილიასთან გამოიარა, ხო, იმის მერე არის ალბათ უფრო ფსიქოლოგიური ასპექტი, ხო, რომი, ანუ რომ ეგეთი დამარცხების მერე რო შედიხარ, როგორი თავდაჯერება გაქვს ილიას მერე, ქონდა მაგას ხოლა, გონი ქონდა, ხო? არა, არა, არა. არა, გაც. არა, ილიას მერე აღარ უძულია. არა, უნდა ქონოდა რა, და it was cancelled, that's why. აუ, ახლა ხო. ხო, ეს არ აქვია, ჯონათან პირს. You tune into the Cartwellians on the Fight Pod podcast. Fight Pod. Yeah. ზოგი გიორგი ჩიქოვანი წერს. რა ხდება გიგასთან? ჩემო გიორგი, ჩვენს გვაინტერესებს რა ხდება გიგასთან, ვიდეოც კი გაუკეთეთ, გაუგზავნეთ. გვინდა რომ მოვიდეს მეორედ. ახო, თავი შეიძლება მოხერხდეს გადაკვეთა გიგასთან, ლილიასთან. ერთი მახსოვს, ამასთანაც ლაივი ქონდა ჩართული, წარბი ქონდა გახეთქილი, პარინგზე გავხეთქილო დარბაზში მომგონი და უკერავდნენ და აი ქონდა ლაივი ჩართული. სხვათი არაფერი არ ვიცით გიგასთან რა ხდება. ერთი წელზე მეტი გავიდა უკვე, რაც ბოლო ბრძოლა ქონდა. რაღაც ტრამვები აწუხებდა მგონი, ჯერჯერობით კამბეკი ვერ ხერხდება, მაგრამ დარწმუნებული ვარ ორი მეინ ივენტის შემდეგ, ხო, ხა UFC-ში ბოლო ორი ბრძოლა მეინ ივენტი ქონდა ორივე, მომდენო ბრძოლა რაც უნდა იყოს რაღაცა ისეთი იქნება მნიშვნელოვანი, დიდი და კარგი რა და ნახოთ რა. მოკლედ გიგაზე, რაც მე ბოლოს ვიცოდი და ალბათ ყველამ, ვინც აქცევს ყურადღებას, უნდა შეხვედრო და კორიან ზომბის გიგა, ხო? კორეაში უნდა ყოფილიყო მეინ ევენთი და გიგასთან უნდა, ხო, ეგ ჩვენს არ ჩატარებულიყო. წავიდა ეგ ბრძოლა, იმიტომ რომ უცეფე. და მერე ბოლოს რაც მოხდა, რომ მაქს ჰოლოუეი დაამარცხა არნოლდ ალენი და მაქს ჰოლოუეიმ თქვა, რომ აუ, მე სიამოვნებით შევხვდებოდიო კორიან ზომბისო. კორიან ზომბიმ ეგრევე მიწერა, რომ როცა გინდაო, და ეხლა ნამდვილად არ ვიცი ვინ იქნება გიგას ოპონენტი და არ გამიკვირდება თუ გიგა ავიდა ზემოთ. იმიტომ რომ სასურველი ბრძოლა ვერ იპოვა რა ფედერ ვეიჩი რა.
და რაღაც ტვიტები ვნახე რა, რომ შეიძლება ავიდესო მაღაზე, ვერ გეტყვი, არა ვარ დარწმუნებული, უბრალოდ აი ეს ბოლო მე რაც ვიცი არის ეგ რა გიგაზე რა, კორიან არა, ზომბის ეგ ეხა არ ეგოდებოდა. ვიცი ჩვენ ეგეთ რაღაცა. ხო, არ ვიცი ეგეთ რაღაცები, არ ვიცი, არ გამიგია არაფერი, არც ვიცი, არც მგონია კაი იდეა და საჭიროებასაც ვერ ხედავ და აუცილებლობასაც, რომ ისე არნოლდ ეგეთ ალენს უნდა შეხვედრო და ძალიან ადრე 1-2 წლის წინ იგი არნოლდმა მახსოვს ხო. უარი უთხრა. ეხლა არნოლდი რო დამარცხდა, რატომ არა, რატომ არა, ჩემი აზრით ძალიან კარგი იდეა იქნება არნოლდ ალენ გიგაჭიკაძე რა. კიდე კი, არის არა, ძიგაჭ. რა ქვია, იუსეფი ნიგერიელი. მაგასანაც შეიძლება უბრალოდ ეხა დიდად ტოპ 5-ის რაღაც მაღალი განთესილი ოპონენტი არ არის. და რა ვიცი, მე იმედი მაქვს, რომ featherweight-ში ექნება გიგას, ანუ 155 წონის კატეგორიაში ექნება. ტოპ 5 თუ არა, ტოპ 10-ის ბრძოლა რა. ტოპ 5 შეიძლება ეგრევე ამდენი ხნიანი პაუზის შემდეგ არ მისცემ, გამიგე? მაგრამ ტოპ 10-ში უკვე 5-ის ცოტა დაბლა, აი მე-7, მე-8, მე-9, მე-10 ნომერი თუნდაც რო შეახვედრონ, არა გამორიცხული. ნახოთ. დარწმუნებული ვარ, მაგის მენეჯერი ალი რაღაცა საინტერესოს მოუფიქრებს რა და მოუძებნის. იმიტომ რომ აქამდეც კარგად იმუშავა ალი გიგასთან და ეხაც არ დააკლებს რა. აი, მომდენო კითხვაზე გადავიდეთ. ბოქსი კრივი, ხო? ეს შენი კითხვა არის. ნო. ლომაჩენკოს და დევიდ ჰეინის ბრძოლაზე რას გეტყვით და რას ფიქრობთო? ნიკა სვანიცისგან. ხო. ხო, ნიკა სვანიძე. ბოდიში მოვიწყება გვარების წაკითხვა. ნიკა, დიდი მადლობა კითხვისთვის. ძმაო და ხა რა ხდება? კარგი რა არის ამ შემთხვევაში? კარგი არის ის, ნუ ლომაჩენკოსთვის კარგი რა არის? კარგი არის ის, რომ დევიდ ჰეინის არ აქვს ძლიერი დარტყმა. მაგრამ არის ძალიან და არ აქვს აუტფუტი ბევრი რა, ანუ ფლოიდის სტილში ჩხუბობს რა. კითხულობს, ელოდება, უკეთებს დატას, დაუნლოუდს უკეთებს და მერე ფესტომებს პოულობს და აიქ გირტყამს და გიტევს. ფილიშელი აქ ესე ძირითადად და როგორც ფლოიდი ჩხუბდა რა უკვე თავის კარიერის ბოლო ეტაპზე. ლომას რაც შეეხება, ლომა უკვე დაბეჭდა, გე ეს ბრძოლა რო ყოფილიყო 3-4 წლის წინ, ან ლომა რო იყოს ეხა ცოტა ახალგაზრდა უფრო, არც კი დაუფიქრდებოდი ისე ვიტყოდი რომ ლომაჩენკო მოიგებს ხომ არა. თუმცა მიუხედავად იმისა რომ რაც დაბრუნდა მას მერე მაინც კაი ბრძოლები გვაჩვენა, ახლა შესვენება ქონდა ასე შემდეგ ის. მაგრამ ტეოფიმო ლოპესთან რაც შეცდომას დაუშვა ლომაჩენკომ, ხო გვიან დაიწყო ჩხუბი, გვიან დაიწყო ბოქსაობა და რაუნდები აღარ იყო, მაგ შეცდომას მეგონი აღარ გაიმეორებს, მით უმეტეს ახლა ჰეინისთან არ გაიმეორებს. და მაინც მიუხედავად ასაკისა, იმის გამო რომ დევიდ ჰეინს არ აქვს ძლიერი დარტყმა, ხო? ლომას არ შეეშინდება თავისი იმაზე, რა ქვია, შეტევაზე წასვლა, მგონი არ შეეშინდება და აი თავისი ეს სერიები რო იცის დარტყმა და კუთხეების მოჭრა იქიდან აქედან, აი აი ამ ყველაფრის გაკეთების ამ მგონი არ შეეშინდება, როცა ფრთხილად უნდა იყოს, ხა როცა მაგალითად ჯერონ და დევისი ბრძოლები, ხო, ჯერონ და დევისი ისინი დარტყმა აქვს, შეიძლება ნებისმიერი დარტყმით შეიძლება დაგაგდოს, ნებისმიერი აბსოლუტურად საოცარი დარტყმის ძალა აქვს. მაგრამ დევიდ ჰეინის არ არის ძლიერი დარტყმა. არც ბევრს არ მუშაობს, უფრო ტექნიკურია, გაკვირდება და ეძებს შეცდომებს და რიტმის დარღვევას ცდილობს, აი შენ რო გაქვს ესეთი რიტმა, აი ამ რიტმის დარღვევას ცდილობს, აი ერთი ორი შორის დაგარტყმას, გამიგე? და აგირიოს ტაიმინგი. რიტმი. ხო, ტაიმინგი და ლომაჩენკოს მე მგონი დიდი აუტფუტი ექნება ამ ბრძოლაში, ბევრს იმუშავებს, ძალიან პირველი რაუნდიდან შეიძლება არა, მაგრამ თავად მე-3 რაუნდიდან უკვე აქტიურ შეტევაზე გადავა ჩემი აზრით და ხედავ მაინც როგორი უგებს დევიდ ჰეინის ლომაჩენკო რა.
თუმცა ნახოთ. თუმცა ჰენი ცოტა მგონი ზომის უპირატესობას აქვს და გრძელი ხელები აქვს, მაღალი სამგონი ლომაზე შეიძლება ამით ისარგებლოს და გამოიყენოს შეიძლება ეს კარგად. მაგრამ რთულია ლომაჩენკოსთან მამის გაკეთება, იმიტომ რომ ლომა ძალიან მაგრად კვეცავს სივრცეს შენსა და მას შორის და ნუ კუთხეები აქვს ასწაული, საუზარ კუთხეებს ჭრის, საიდანაც აბსოლუტურად არ ელოდები იქიდან ხვდება დარტყმა. შეიძლება მარჯვენა ჯები მოგარტყას, იმიტომ რომ ცაცია და უკვე შენს მარჯვენა მხარეს აღმოჩნდეს წამის მიასეჯში რა. ძალიან საინტერესო სტილი აქვს, სანახაური სტილი აქვს, მატრიცასაც ეძახიან, Enter the Matrix ეგრე ეძახიან და მაინც რომაჩენკოსკენ ვიხრები რა, აი ამ ზემოთ ჩამოთვლილი ფაქტორებიდან გამომდინარე და ნახოთ. ნახოთ რა იქნება, რა მოხდება. მომდენო კითხვაზე გადავიდი, ილიაზე არის მომდენო კითხვა. რას ფიქრობ ემეთთან გამარჯვების შემდეგო, რა იქნება შემდეგი ილიასთვისო, როგორ აფასებ მაგის შანსებს ჰოლოვეისთანო და როგორი გეიმ პლანი უნდა კონდესო, ალბათ ალბათ ისე ჰოლოვეისთან სტენდაპში გაუჭირდება თუ რა მაგსთან რა. თენგო სიმონიშვილი, ჩვენი ერთ-ერთი ძირძველი მაყურებელი, გაუმარჯოს თენგო. პრინციპშია გვინცა კითხვები, ყველა ძირძველი მაყურებლები არიან ისინი. მოდი რა, ჯერ არ ვიფიქროთ შემდეგზე. ნუ კითხვას მოდი პასუხი მაინც გაეცი, ძმაო რა. არ არ იფიქრო მინდა, აი შემდეგზე, მოდი ხა რა მოდი მოდი გონდია. მაშინ ესე ვიტყვი, მე არ მინდა ამ კითხვას პასუხი გავცეთ და ვილაპარაკო იმაზე, თუ რა შეიძლება იყოს ემეტის დამარცხების შემდეგ ილიასთვის მომდენო, იმიტომ რომ ძალიან ძალიან რთული ამოცანა გველის წინ ჯერ რა და უბრალოდ ვერ ვიფიქრებ ჯერ ერთი წამითაც კი მაგაზე რა. ვერ გავცემ ამ კითხვას მე პასუხს მართლა, იმიტომ რომ უსერიოზულესი მეტოქე ყავს, ძალიან სერიოზული მეტოქე ყავს რა. ეს არ არის არც რა ქვია იმას მიჩელი, არც მოსარევლოებია ეს, რო დგომში რაღაც ვერაფერი დაუშავოს ილიას, არც ჯექსონი არის, ეს გასწრებს რომ მაღალი სხვა დონის მებრძოლია ეს რა. ეს არის ჩედ მენდესის დონის მებრძოლი, გამიგე, ვისაც ილია ებრძოლება, ჩათვალოთ ჩედ მენდეს ებრძოლება რა, დაახლოებით ეგეთი სიტუაციაა რა. და ამ ხელად დონის მოწინააღმდეგე ილიას ჯერ არ ყოლია და კი, გათახმები. ეს არის ძალიან სერიოზული ბრძოლა. ამ ბრძოლაში ერთ კეთყვი, თუ მანდა მაინც გვინდა რომ გადავახდეთ, ოდნავ გადავაბიჯოთ მაშინ და ოდნავ გავუსწროთ მოვლენებს წინ, ერთ რამაცას გეტყვი მაშინ ძმაო. ამ ბრძოლაში რომ დააფინიშოს ილიამ ემეტი ისე როგორც ხოს უშვება, ეგრევე კატაპულტირებას უკეთებს ეგრევე ტოპ 3-ში ილიას ეს ბრძოლა რა. და მერე მართლა შეუძლია ჰოლოვეისთან ბრძოლა, კი ბაზარი არა და მოგებაც შეუძლია, მაგრამ შენ ისეთი რაღაცა შეამომიგდე ხა ხაფანგივით თან მაქსთან, როგორი გეიმ პლენი გაასწორებს, იცი ეტყობა რომ მე მიყვარს ამ გეიმ პლენებზე ლაპარაკი და გაშიფრვა რაღაცეებს და თან ვერ ვიკავებ თავს ეხა, მეფხანება ენა მინდა რაღაცეებს ხო, მაგრამ მოდი ჯერ ემეს მივხედოთ რა. ემეტი დამარცხება იქნება ფაქტიურად title shot ხო რა, ტიტულზე კი და თუ რა თქმა უნდა ეგრე მოხდა და მე ეგრე მგონია რომ ილია შეძლებს ეგეთი მეთოდით დამთავრებით ემეთთან დიდი შანსი არის რომ მაინც ბრაიან ორტეგა შეხვდეს თუ ტიტულზე პირდაპირ არ გავიდა და თუ შეხვდა მაქს ჰოლოვეის რა თქმა უნდა დისტანცია უნდა შეკვეცოს, ახლოს უნდა იბრძოლოს მაქსთან და უნდა ილიას ჩაიყვანოს. ნებისმიერ თან აქვს, ილიას ნებისმიერ თან აქვს მაგ კატეგორიაში დგომში შანსი, უბრალოდ თუ დაიწყებს ფეხების გამოყენებას, უფრო მეტი ფუტვორკი და ახლა ურამავაშებს თუ არ გაუშვებს თავში ფეხით ლეკიკით და ის მაინც თუ დაახმაროს რა, იმიტომ რომ ეს მარტო ბოქსი არ ვიცი რამდენად შეიძლება მარტო ბოქსმა გაგუშვას წინ წაგვიყვანოს რა. არ შეიძლება, მე ვისურვებდი რომ ფეხით დარტყმები
დაიწყო ილიას რა. დარწმუნებული ვარ, ძალიან ძლიერი დარტყმა იქნება ფეხით, იმიტომ რომ ადამიანს ხელით ეგეთი დარტყმა აქვს, მას ფეხით და ძლიერი დარტყმა აქვს ხოლმე საერთოდ. ვისურვებდი, რომ ფეხით კიკები დაეწყო რა, შეიძლება მალე რა. ნუ მაქს დაეწყო თავის ჰოლოვეისთან გეიმ პლანში. დისტანცია უნდა დახუროს, ახლოს უნდა შევიდეს, ხო? რასაც ჯიბეს უძახიან და მერე მანდ უნდა ტანში გაუტაროს და ჩაიყვანოს რა. Gotta mix it up against Max Holloway. უბრალოდ მაქსი მაღალი არის ძალიან, ხო? და რთული არის მაქსი ხანდახან. მაღალია, კი მაღალი არის, მაგრამ ილია ძლიერია გაცილებით ფიზიკურად. მაქსი ილია ფიზიკურად ძალიან ძლიერია ილია, ხა მაგას არ იმავშვებით ჩვენ საკმარისად ჩემენს და არ უსვამთ ხას ილიას ფიზიკურ ძალას რა. აი ნახე ვისაც ებრძოლა და კლინჩში ვისთანაც შევიდა ყველა აი ცოტა იყოს და ათრია იქით-აქით რა. ძალიან ძლიერია ფიზიკურად ილია. ბროდ მაინტერესებს რამდენად ძლიერია, მაგიტომ მინდოდა ილიას და ბრძოლის ნახვა ევლოებთან. იმიტომ რომ ევლოებთან წააგებდა თუ მოიგებდა ილია, ხო? ყველა შემთხვევაში უკეთესი მებრძოლი გამოვიდოდა მაგ ბრძოლის ხვდები? იმდენ რაღაცას ისწავლიდა მაგ ბრძოლაში წაგების და მოგების შემთხვევაში ძვიმეორებ. ძალიან ბევრ რაღაცას ისწავლე ევლოებთან არ არის ის მოწინავე რომელიც განერვიულებს. რა სასწაული დარტყმა მიაყენოს და აზიანოს და ააგდოს გათიშოს არ არის ეგ მოგებული, მაგრამ გაიძულებს რომ უკეთესი გახდე, ისეთ რაღაცებს გაგიკეთებს, გაიძულებს ისეთ ადგილებში წახვიდე მენტალურად, ფსიქოლოგიურად, სადაც ბნელა, სადაც ძალიან ცეცხლი გეკიდება, სადაც რთულია და აიქიდან გამოძრე მერე უკან. აი ეგეთი მებრძოლია, მაგრამ აი როგორ აღიხსნათ, აი suffocating რო არის ტიპი, აი მაგალითად რო ჭიდაო ვიღაცასთან ვარჯიშს და რო არ გინდა იმასთან ვარჯიში ყოველთვის, რა, იმიტომ რომ იცი რომ აი არ დაგაფინიშებს, მაგრამ აი გაწვალებს მთელი 5 წუთი იმენა გახჩობს და აი ვერ სუნთქავ და საშინელებაა მაგასთან ჭიდაობა და გრეპლინგი. აი ეგეთი ტიპია დაახლოებით ევლოები და ილიას გამოადგებოდა და მაგასთან ბრძოლა გამოცდილება შეიძლება და შეუფასებელს და დაუფასებელს მართლა რა. მაგრამ მაგიტომ მინდოდა მე ილია სანაუფრო წინ წავიდოდა თავის კარიერაში ევლოებისთან ებრძოლა რა. მეთან ნახოთ ახლა როგორ იქნება, რა იქნება, ველოდებით ამ ბრძოლას, რა თქმა უნდა, სუნთქვა შეკრულები ყველა გავწიცდით, გავლურჯით უკვე ხალხი, აღარ ვითმენთ. საინტერესოა რა მოხდება რა. მოდი ბოლო კითხვაზე მაღულარიისგან, რომის აქ გეგმაში თუ არა რომ მოახლოვეს მომავალში იბრძოლოს და გეკნება თუ არა ბიჭო, ბრძოლა აპირებ თუ არა? გეგმა ჯერ არ მაქვს, სურვილი მაქვს ძალიან, იმიტომ რომ სანამ შემიძლია კიდე ერთ-ერთჯერ გავიდოდი რა. უბრალოდ საჭიროა სტაბილურობა ვარჯიში სტაბილურად და ამჯერად უკვე მინდა რომ აი იქნება სურვილი მაქვს რომ უკვე მზადყოფნაში გავიდე და არა ისე როგორც წინაზე გავედი, თან ვარჯიშობდი ნახევრად, ნახევრად ნიკოტინი არ იყო კიდე გამოსული ორგანიზმიდან წესიერად, თან დიდ ზონაში ვიბრძოლე, ვიდრე უნდა მიბრძოლა, თან ეს ფილტვები არ გაიხსნამ კოვიდის შემდეგ და ვერ შეთქავდი პირველი რაუნდში, არ უნდა დაულიყავი პირველი წუთზე დავიღალე ეგეთი სასწაული და დარბაშიც ვიღლებოდი და მაინც გავედი საბრძოლო გამოშტერე სისულელე გავაკეთე რა, ანუ გავსულიყავი და ადამიანი რომელსაც შემიძლია 10-დან 10ჯერ ცემო რასაც ქვია და უთმე ბრძოლა, ну რეფერენს თქო და ის და დაეხმარა, მაგრამ არ მინდა, მინდა რომ სწორად გავაკეთო და მომზადება ამ თავარისა ვერ მომზადები გამქია, არ მაქვს დრო ეს ოჯახი, მუშაობა, გადაცემა, მოგზაურობა, აქიტური აქ 1000 რაღაცეები და არ არის ეგრე ადვილი ახლა მე რომ სხვა გეგმები მქონდეს, თქვა რესერვული გეგმები რომ მქონდეს რაღაცა, კი უფრო სხვანაირად, მაგრამ ამ ეტაპზე უკვე რთულია რომ იგი დაუთმო სისტემატურად დრო ვარჯის ხვდები რა. სურვილი მაქვს, რა თქმა უნდა, დავდივარ მაგალითად დარბაზში ერთი რამდენიმე კვირა ვივლიკ, აი კონდიციაში მოვალ, გავალვი სპარინგი, ყოველფილი ვარ, მერე ვეღარ ვაგრძელებ ვარჯი. ახლა ბოლოს სანამ ჰავაიზე წავიდოდი მე და ბექამ ერთი 5-6 რაუნდი მივაყარეთ მაგათ რა, ერთმანეთს თან ახლა ბეკა დიდია ჩემზე გაცილებით და
სოფლოსი სტრაფეზე მუშაობდა. მაგრამ ნუ აი კარგად მოსაუბრეთ რა, კარგად მოუცხეთ ერთმანეთს და კარგად ვიყავი საკმაოდ, მაგრამ ეხლა მე ჰავაზე წავედი, ჩამოვედი, ეხლა ვეღარ ვაგრძელებ ჯერ ვარჯიშს და ესე რა, ეხლა ისევ შეიძლება ცოტა ხანი ვივარჯიშო, მე ესე რაღაცა გამოხტეს, რაღაც პრობლემა გაიჩითოს, ვეღარ ვივარჯიშო და ესე შემდეგ და ესე შემდეგ რა. ვერ ვახერხებ რომ სტაბილურად ვივარჯიშო სამწუხაროდ რა. სხვათა შორის ვიფიქრე კიკბოქსი ხო არ ვიჩხუბო თქვენ, იმიტომ რომ კიკბოქსი ხა ადვილია თქვენ ჩემთვის სამოყვარულო კიკბოქსი, ისეთი პონტია რა, 20-წუთიანი სამი რაუნდი, სამი 4 კვირაში მოემზადებოდი მაგისთვის რა, არაფერი ხა საჭი და არ გაქვს, საგრეპლინგ არ გაქვს, ნაკლები დრო გჭირდება მომზადებაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ნახოთ რა, არ არის ნახოთ. ცუდი იდეა სხვათა შორის, კი. ცოტა ხანში ალბათ ბექას წავე სპარინგები კიდე, ბექა კაი ფორმაში მოდის, სხვათა შორის გახდა, ფორმაში დგება და შეიძლება ჩავწეროთ და გაჩვენოთ მე ბექაში ნაურია მაინც და არ იქნება პრობლემა რა. არჩე მე დავყრიდი ხალხს რომ გამაზე ვისაუბრებთ და მოკლედ ვიტყვი რა. ყველაზე კარგი რა საცხე, ნუ პრომოუშენი კარგი აქვს, პროდაქშენი კარგი აქვს, ცდილობენ რა შეიძლება მაღალ ხარისხზე და მაღალ დონეზე გააკეთონ, რაც კარგია, იგრძნობა გემოვნების, ეს იგრძნობა რა. მაგრამ ყველაზე კარგი უცებ რო გითხრათ, რაც არის ამ პროექტში, ამ გამას პროექტში არის ის, რომ ბიჭები, რომლებიც არ არიან ახლა მაღალი დონის პროფესიონალები, ჯერჯერობით ამ ეტაპზე და იზრდებიან და ზრდის პროცესში არიან, ქუჩაში არ დგანან და რაღაცა მე, ანუ აქვს წასასვლელი, ზოგი არის რომ საერთოდ შეიძლება არ გააგრძელოს MMA კარიერა, ან საერთოდ მუშტიკებიც არ გააგრძელოს, უბრალოდ ბრძოლა უნდა და წავა დარბაზში ვარჯიშებს გავა იბრძოლებს და მიგე იმის ნაცვლად რომ რაღაც ქუჩაში რაღაც უბედურებას გადაეყაროს. მან ბევრი სხვადასხვა ტიპის კონტინგენტისთვის არის ეგ შექმნილია, ზოგი არის სერიოზულად არის განწყობილი ეტყობა, როგორც გამოდის, როგორც საუბრობს, როგორც ეტყობა რომ სერიოზულად უნდა მომავალში ამას გაყვეს, ზოგი არის რომ ცოტა ხნითაა ამოსული, მაგრამ იმას ჯობია რომ მანდ იყოს, ვიდრე ბირჟაზე იდგეს და არაფერი აკეთოს ან რამე ცუდი აკეთებს, გამიგე. ერთადერთი ის არის რომ MMA-ის კარიერას თუ გეგმო მომავალში, აქ ბრძოლა ბევრს არაფერს შეგმატებს. ალბათ შეიძლება ვწდები, შეიძლება ვწდები, ხო რა, ალბათ ვწდები, არ ვიცი, მაგრამ მე ყოველთვის ვერ ხედავ ბევრს ისეს, რასაც MMA-ში შეგმატებს ეს საბრძოლოდ მომავალში. მაგრამ თქვათ თუ არის BKFC იზრდება ძალიან, ეს მუშტიკები, მით რა ქვია, შიშველი მუშტები, ბრძოლა იზრდება ძალიან, ამერიკაში უკვე ძალიან დიდი ხდება. აგერ გუშინ ივენთი იყო ძმაო, ჩედ მენდესი ებრძოლა ედი ალვარეს და მეინ ივენთში ლუკ როქჰოლდი ებრძოლა მაიკ ფერის. ანუ ვარსკვლავები ესენი იყვნენ, MMA-ის ვარსკვლავები და პრემიუმ ტალანტი იყო, ასე ქვია, ჩედ მენდესი პრემიუმ ტალანტი იყო, ედი ალვარესი პრემიუმ ტალანტი იყო, ლუკ როქჰოლდი პრემიუმ ტალანტი იყო, მაიკ ფერის რაღაც დონეზე პრემიუმ ტალანტად ითვლებოდა ერთი პერიოდი. და ეგეთი ხალხი ყავს უკვე BKFC-ს, გამიგე, უკვე სერიოზული სპორტი ყალიბდება, მოგწონს თუ არა ჩვენ რა. ხო და აი მაგალითად მე აქ რო გააგრძელონ ზოგიერთმა, თუ რაღაც ეგეთი გქნან აქ რო ჩამოვიდნენ, აქ რო იბრძოლონ BKFC-ში, არის მაგის პერსპექტივა მაქედან, ეს გამოადგება ალბათ სამომავლოდ როგორც გამოცდილება და ასე შემდეგ. მაგრამ ერთ რაღაცას ვიტყვი, თუ MMA-ში სერიოზულ კარიერას აპირებთ, ბიჭებო, და ვისაც აქვთ ეგეთი სურვილები და გეგმები, ხო? მაშინ გამა უკვე აბსოლუტურად სხვა რაღაცაა და გირჩევთ, რომ მაშინ MMA-ზე მიმუშაოთ, იმიტომ რომ იმდენი ცოდნა სტატუსებელი MMA-ში, იმდენი რაღაცაა სასწავლი, ხო? შეიძლება გეგონოს, რომ აი ჯერ ახალგაზრდა ვარ, დრო მაქვს, არა, არ გაქვს დრო. MMA-ს ეყოფა იმდენი დრო არავის არ აქვს. MMA-ის მთელი ცხოვრება არ ეყოფა, რომ ისწავლოდა და გახდე საუკეთესო ვერსია საკუთარი თავის. პირიქით, ჩათვალე, რომ 17 წლის თუ ხარ და MMA-ის თუ ჩხუბობ უკვე, ხო? ჩათვალე, რომ უკვე არ გაქვს დრო გეწურება, დრო ესე უნდა მიუდგე, იმიტომ რომ ჩხუბს არა, სწავლას, ვარჯიშს, MMA-ში ვარჯიშს და სხვა რაღაცებს არ უნდა დაუთმო დრო. აი ეს მინდოდა უბრალოდ მეთქვა, სხვა დანარჩენი, ხო? მომწონს ძალიან, კაი რაღაცები ხდება,
ბიჭები ბრძოლობენ, ფულსაც იღებენ ალბათ, ასე თუ ბევრი არ იქნება საქართველოში, არა დიდი ფული სამწუხაროდ და ჩვენ ღარიბი ქვეყანა ვართ, მაგრამ სპორტით არიან დაკავებულები. Ну ის არ მომწონს რა თქმა უნდა ახლა ეს, მაგრამ ეს უკვე და თანამედროვე ისა ცხოვრება და ეგეთია საქართველოში და რუსეთში, ამ ყველგან ეგრეა უკვე, რომ აი ეს ლანძღვა ერთმანეთის ისა ესა მე იქ შოუს შემდეგ გოგორო აშაყირებს ბიჭებს, ეგეც ასეთ პონტია ცოტა რა, ვიცი, შოუს ელემენტებია ეგ და გასაგებია ყველაფერი. აშაყირებს რა, ცოტა ისეთ კითხვებს უსვამ, ცოტა ეკეკლუცებას ავით გამიგედა მაგითო, მაგრამ თვითონ თვითონ აი ეს რაც ხდება იქ, აი ეს არის ძალიან დადებითი ჩემთვის, რომ აი ბიჭები აქვს წასასვლელი, იციანს რა უნდათ, სად უნდა იყვნენ, ქუჩას, ესეთ რაღაცები ქუჩას აშორებს ხალხს და ძალიან კარგია რა. და კიდევ ერთხელ ვიზახი, თქვა თუ BKFC აქ გაიზრდება უფრო და უფრო, როგორც UFC და როგორც MMA გახდება, უფრო ფართე სპექტრში გაიზრდება სპორტი და ეს მუშტიკრივი უფრო დიდი სპორტი გახდება, რა თქმა უნდა, აქედანაც შეიძლება მერე ბიჭები იქ მოხვდნენ და ასე შემდეგ. მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნებით, ვისაც MMA უნდა საომაროდ და სერიოზულად, MMA ის სპორტია, სადაც წლები ჭირდება, წლები, რომ გახდე მაღალ დონის მებრძოლი, ასე რომ სხვა რაღაცებს უნდა უთმობთ დროს, ეგ იქნება მარტო გამაზი არ არის ახლა, მაგრამ არც კრივი, არც კიკბოქს დაანებდი ყველაფერს თავი. MMA იმდენად დატვირთულია სოდნით და ასათვისებელი მასალით, რომ ამას მთელი შენი დღე ყოველდღიურობა ჭირდება და სხვას არაფერ, სხვაზე არაფერზე არ უნდა ქონდეს ფოკუსი რა. მე ესე ვფიქრობ, შეიძლება ვიღაც დამეთანხმოს, შეიძლება ვიღაც არ დამეთანხმოს, შეიძლება ვიღაცა მიფიქროს, რომ რაღაცა პრობლემა მაქვს მე ვინმესთან, არა პირიქით, ისიც მომწონს, იმასაც უყურებ, ამას მე და ცოტა ხნის წინ აღმოვაჩინე გამა და დავისყე ყურება და ნოკაუტები იყო ახლა ძალიან კაი, ერთი ორი ნახე და მომწონს ძალიან. აუ, მე მგონი ჩამოვაყალიბე ჩემი აზრი გასაგებად, და თუ ვინმეს გაწყენიეთ ბოდიში გიხდით, თუ ვინმეს იმედი გაგიცრუეთ მაგისთვისაც ბოდიში გიხდით. Fight Hopi არის პირველ რიგში MMA-ის არხი. Don't you forget that. Don't forget that. Never forget it. Троებით ხალხო. კარგად.